Так, yes, sir. Тип, вот он, да, там, был трой Да, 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 да
ceva? Բյուրի ինֆորմացիա եք ասում են ֆաուդիալ դոկումենտը բյուրի տերմինի սաջիո յուրդյուրից մեգոլոգիուրից իքնա նախսել եմ բայց որ շեգիտված դասում რაც դասը საზოგადოებას კი არა და საქართველოს საინტერესებს ძალიან მარტივი იყოს რო თქვა პირველ ამ წუთის ინფორმაციით რაც სამინისტროს უკვე ჩატარებული აქვს კვლევები და რაც ჩატარებული აქვს პროცედურები მოსახლეობის ადგილობრივი მოსახლეობის სიცოცხლისათვის და ჯანმრთელობისათვის არის თუ არა საშიში ის რაც აკეთებს RNG Goldy და გარდა ამისა იქ წარმოებული პროდუქცია რომელიც არამარტო დმანისი და ბოლისი მოიხმარს ამას თბილისი და შეიძლება სხვა ქალაქებიც მოიხმარს სიცოცხლისა და ჯანმრთელობისათვის არის საშიში ეს თუ უფრო დაბალი რისკის მატარებელი არის ჩვენ ვისმენთ აქ მაგალითად რომ იქ რასაც მოსდეული მოდის მაგალითად და თბილისი მოიხმარს შეიძლება იწვიოს ონკოლოგიურ დაავადებას არის ეს ამ ხარისკის რისკი თუ არის უფრო დაბალი ხარისკის რისკი და დავუშვათ მეორე შეკითხვა რაც მინდა გითხრათ რაც შეიძლება გავიგე ახლა კადმიუმში და ამ საკითხებში ვერ ვერკვე მაგრამ იურიდიული პროცედურა აქ რაც იქნა თქვენს მიერ აღწერილი გულისხმობს იმას რომ მინიმუმ 31 მილიონი არის მიხედებული ზარალი მინიმუმ იმიტომ რომ ეს არის გარკვეული დათვლები და თქვენს მიერ თქვენ ძალით რომ მიმდინარეობს სასამართლო პროცესები რომელიც ალბათ გულისხმობს ადმინისტრაციული ჯარიმების გამოწერას რომელიც შეიძლება იყოს ნუ აქ ნახსენები იქნა მაქსიმალური ციფრი 247000 ლარი თუ ესე არ არის თავხედო თავის გაკვირვით მანიშნები მაინტერესებს რა სანქცია მაშინ დაიკისრა RMG Golds და თუ 30 მილიონიან ზარალზე არის ლაპარაკი ანუ ჩვენ ხო ინვესტორს იმიტომ უჭერთ ყოველთვის ხარჯს რაღაცა თანხა შემოიტანოს და თუ ზარალი შემოაქვს 30 მილიონი განიკილოს თუ არა სამინისტრო აი ეს ჩემი აზრით ცენტრალური საკითხი არის რომ შეუჩერდეს ამ კომპანიას საქმიანობა აი ეს საკითხი თუ კანონი არ თვალისწინებს ამას მე ვცხოვრობ სხვა დარგში ითვალისწინებს მაგალითად ენერგეტიკის ლიცენზიანტებთან მე მქონია დავადა როცა ერთხელ დააჯარიმებდა მეორეჯერ იგივე ჩაიდეს დგება ლიცენზიის შეჩერების საკითხი აი თქვენ კომპანია რომელსაც გაანადგურა ორი რაიონი სამინისტრო პოლიტიკური ორგანო განიხილავთ თუ არა ლიცენზიის შეჩერების საკითხი ეს ორი შეკითხვა ვიქნება და ერთი რეპლიკა კომიტეტის თავმჯდომარეს და ბანდო გახა ძალიან დიდი სიმპათია არაფერი პირადად თქვენს მიმართ უარყოფითი განწყობა ნამდვილად არა მაგრამ უბრალოდ იმდენჯერ იქნა დღევანდელი გამხდელის კონტექსტში ყობა დამოკიდა და ალბათ სამართლიანადაც ნახსენები მაგრამ ყველა საკითხი ამ კონტექსტში გადატანის დროს აი არ შეგვიძლია რომ არ თქო ჩემი ბიოგრაფიიდან გავდნენ ყოველთვის როცა ნაყოფიერს ახსენებ საპარლამენტო ოპოზიციის კონტექსტში არ დაგაუწყდეთ რომ ადეიშვილის დივან რეფერენტის ზარდიაშვილი კახოფიაშვილი და რამოდენიმე ადეული რეჟიმის დამნაშავე თქვენ ფრაქციაში არიან გაწევრიანებული აი ეს ხოლმე ზარდიაშვილის საკითხია არის არა, ნაყოფიერს კომიტო ახსენებ რომ იმ შაუბნების ისეთი რეჟიმის წარმოადგენელი იყო. აი, უნდა გავიწყოთ დაგიბო. ვან ზაბდიაშვილი არის თქვენი ფრაქციის წევრი. გასულ თემაში და სწავლდა მაგას, თამარი. აი. კითხვა. მაშინ დეკრატ გამოქვე და ამურეთ 15-18 წელს გარემოზე მოქმედების კომიტეტის მიერ კოლეგა მიანადგენისა და წყლის ჩვენ მივარქეთ სოციალურ სამინისტროს რომ გამოიცა ეს შედეგები სოციალური პროდუქციის შემოწმებისა წელსაც გამოვიტყობეთ ეს შედეგები და გაუბნებული ვარჩი იმით რომ აი მივიდეთ საერთოდ კარტინა ცოტა ყველაფერი წესრიგშია თითქოს არაფერი ქარდება ჯანსაღია ეს პროდუქცია კი დაუშვათ 2015 წელს არის ცნობილი ეს საერთოდ მაგრამ ეს ამგვარი თქმა უკვე მედიის აღიქაც ძალიან ხშირად ისმის და ძალიან აქტუალური გახდა ეს საკარეთ დამთვლელის პრობლემა და ეს ახალ მიიღეთ უბრალოდ პასუხი და შემოგვიგული რა მხოლოდ ორი ვაშლი და ორი კარტოფილი ეს არის სიცხობი მე მგონია ასეთი კაპიტულება ასეთი ფართო მასშტაბიანი და გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტრო კერძოდ ეს დეპარტამენტი ამოწმებს ორ ვაშლს და ორ კარტოფილს და რატომ არ მოხდა გადამოწმება ვალიდაციის პროცესის პროცედურები არსებობდა კარგად მოგეხსენებათ ეს ეს არაკომპეტენტობის შედეგია თუ აი ისი შედეგი შეიძლება რომ უარსაბობენ გარკვეული მოსაზრებების გამოდახოთ გამგებადოთ რატო ხდება ეს დაბალო მე ხა კითხავს არბალს რომ ფაქტობრივად კითხვა არ მაქვს მაგრამ მე მინდა გამარტება გავაკეთო ბატონი მინისტრის და მისი მომადგილის რეპლიკებზე დეპუტატებთან განსხვავებით პატრონებას მადლობას ნამდვილად ვერ მოუხდი თუმცა მე მინდა მადლობა გადავუხადო როგორც ქვეყნის ეკონომიკის მოქალაქე ბიდლა გუბაშვილს ყოფილი გარემოს დაცვის მინისტრ რომელიც დროსაც მოხდა ის აქტივობა რომელსაც დღეს მეურნეობისა და გარემოს დაცვის მინისტრი საუბრობდა სწორედ ეს ადამიანი არ შეურჩინდა კითხვებს და ჩამოვიდა ჩვენთან და საკითხი და კარგი იქნებოდა რომ გარემოს საქმეთა და გარემოს დაცვის მინისტრი ახლანდელიც
informația copului, o arenge două și mai ce în tanetă ce-au des, așa uși des, mă s-ar fără să-l aparat, dar dacă mă mulivă, vă promeți că ai grepții, că mă s-ar fără uși ciru arams, ase, să am așa cum o ajunge, băi, că asta de la. E ca arat ce e treba bădere trebuie, să mă imi dacă e fratrum, bădere trebuie să gândește de rost, rogă să fumați gândește că am uit ales și așa în marci, să ai codat companie, să n-ați să ne bia fundație, cu cultul lui Gămbuit Rău, zemii de atunci, trompitare, că sunt în astea, că acolo te stii fața tare, euronului ca pe gămbuit, mișnolul, cu cultul lui Gămbuit Rău, zeclebi status, să ai codat fito mara, să nu de zeclebi, să arăți apăți în comitetii să acții urobit, cultului sau ministrul, ca arucirează, nu credem în mult cineva, ca compania, etcheză și gaiciuia, dacă am să ne arăt formă, atât ce așa, experimentul iau pentru că vei fi tare din monastă, ca urmă să-ți compania ți-a multă, dar să ai tot armul din acum, da, mă zic, exact, dar să avem tot, atât de ne faci replica, tu cum ești, exact, dar să avem tot, dar apa se ridică, cum e vare, o idă, ne gândim că ți-o de inventul, știi, ce-i dat, nu ți-o mai da, ara peria, ca să te bat, ne așteptam dacă aș fi revit, ara ne înșeta, cum e mai ara mi-i zic, exact, dar să avem tot, da, exact, dar să avem tot, are țis, ara peria, se ies, nu mă stăm dacă aș fi revit, am urat, am venit, gradia, ar fi monastă, e vidat, sife, cum e sife, se va salva. Asta de ce n-ar fi citit, au apet că vreau multe pici și apet că vreau multe pici pentru că am fost el de asta. Ca să văd, trebuie să mă să vii rogul gata de de vase, rogul ca și tu ești și tu dava, dar așa o retrăm, fac orice lucru, sau informația mă văd, face că va ministri să mulți ani, aș mai mi-a dictat un moment ce a luat, dar un moment concret, e ca și că care vor da fi ministri, ar fi apetru, sau cum sunt eu de obicei ministri, dar să ai câte opne sau pare, sau cum sunt eu de obicei protecție, dar din zurile voastre, lumea, ce avară au cu iaris, am venit în Maria, ale zilea practică, bă, zero, mai sunt acolo, doar 2 km, grați, dar am folosit cazul de fiecare dată, ești moința, tu mai ești din teritoriul, dar imediat ți s-a combinat, da, a fost 2 km, a fost pe timp, s-a oprit și știu că da, dintr-o resurgă, nu da, că scali, da, se șente, dar îi dă vești, vini să mă accelerau, compania s-a aflat de unde băcea, dar o să vă uiti, dar mega tot promoria, să spun mai țin sectembrie și tot mai țin sectembrie, da, decembrie și atunci s-a găsit comitetii, paralelul la promic, deci s-au dus în laicul de companie, ce ai care vine cu auditii, dar este tehnicul îi dava leva, dava leva, nu se adreba, știu, dacă mai americ, este o lobby, nu s-a mai folosit, dar e tot alianț cu popii, dar avem bani, s-a văzut, nu s-a mai dat, nu s-a mai dat, nu s-a mai cum s-a compa, dar da, în țară, ce-l mit hovit, romese cu auditi, ce ai dare bine, ne-i vreau de organizația, să autoritatea să ai tășor să organizația, nu că dau timp să-l miră, ar se mută, da, pire, bă, companie, să prindă compania, ce ai dare bine, și se uita pe drumul de gata cu contractorul compania, cum s-a mai mintă din țară, pe cu auditi, s-a cum o zi, iar nu știu, dar are tip de mod comis, s-a gata, nu știu, s-a mai procese cu auditi, iar gata, au zis, să sorete si comisie zi în țară, care nu s-a dat sami într-o șemne, că orietă s-a făcut mai de câteva și evita inspectiile bit, aranji dolci. Gata, asta e tipul care este avut pentru gimnazia sau bari, am folosit aranji dolci, dacă au pe sau bari, aranji ai fost, tot pe față, viitor, ca zic, nebă, de acolo mi s-a mis rost, s-a stat pe loc. Ți-a mi se uite departament, este tot plicol, s-a mă gândit, ce am zis, aranji, aranji, cu pisori, compania, Femdest, Vilnius, Abiu, ce suma la Samus Milion, dar ce a fost cu și pe Mosolni și, dar el fel de altro. Compania Georgia că opere în Gordi, nu mai s-a spus, dar ai stat la Mers sau Showers, are ca numier Sadadăru sau Showers, ai Saris, ai Eseț. Ես այս կամ ու բոնի շիկը կատարդել որ դա մեն մի դա մի խատրով մի կա ուվի բորձ է դիարիս, հա շինար դա դատվրի, դա դա սերիլի, զեմի դա, դա ծուլ է բուրի վար, մաթի ռեկուրդի վաս ռեկորդիվացիա, դես այն ուտա սարում ჩვენ ვიცხოვდეთ რომ ერთსაბის თუ გამოდება თუმცა ვერ მეკითხეთ მეგონა რომ აქ იქნებოდა და მან დაუსწორი საკითხებს თუმცა აქ არ არის სამწუხაროდ და ჩვენ კიდევ ერთხელ დავაყენოთ და საერთოდ ძმებო ჯობია რომ ეხა თქვენ აღგეთებათ მაგრამ საერთოდ ჯობია რომ ალბათ ეკონომიკის მინისტრის პასუხის გამოების საკითხი დადგეს იმიტომ რომ ეს რაც ხდება კომპანია რომელმაც რომელსაც 2017 წლის 12 ოქტომბერს უნდა გადაეცა და 43 მილიონი ლარი მის გადახდას არაპირებს გარდა ამისა ეკონომიკის ministrul sau compania se gata să le văd că era și mi-a bulit, gata când i-a înțeles să acceleți colegii sau șapers. Ai spus că zari ați gândat de fapt, mă rog. Po, Dașu, po? Ei, Dașu. Da, primul rând,
Akrát gamojko zamčpalo kinev, to ale sa spomenta rád sa tej bámbrej by sme môže, rúm na nežom robili gali je dva, keď už prvo sa dávim čuris. Da, ľudia, dovolí vám, Marko, daj sa nám nás kúpa na naši, da, píše, že to aj v ktorú, pekáme sa to, ja dáš kúpne, ktorý dám na sve umri, kúpujem, a keď je tu boli tolik, sám sa zjovo, ale môžu ešte súdobus. Ešte aj teritoria, Romelic, Romozec, súľa dáfali, ale som to nechci šiepne gali na kariéry, mám ďalárske udá kariéry, a ešte teritoria, ale šiho ešte teritoria, Romelic, čo jen šiepne, čo jen ďalší stavu, ma čo tá odsúdeši. Kto tam chváli, sa ešte teritoria, Romelic, Karchana, Arvči, Vlči, Ajam, teritoriáska, Sáhecivo sa potrebuješ, on Martvis Pulti, Am Karchvis, ktorý teda z interitoria, že robí čo je novočí, da sa odsúdeši, čo je novočí. Es, Pojďme na přírodce, který nám zvolí, to zkusme si tam obolem, já to je tvoj to víc. My máme tady vnutu, takový Marta, Vávci, a nechce to dvěště niž net, Roma, sa licenci uval, to bude vydat cuda, na poreba je uval, na mazere, na mazere, ko sa obale. A ak sa obale, Marta máme tady, aj Edcha máme se tu učen, hudol, pícha, ta Vávci tu, kap, pasuch, já máme se tak až jedno. Máme tady zpěch, ak sa obale, roky jde, ak tady to je už vypíš se na samozřejmě. Radka mám to, Arana je zeptal, na co zda Arana se měla paraky. Izit koji rom, Marko Vestija, Garšev, mam se uvojde, vjeta, čak pa mi li hod su zubom, tam te i toga sviđa, drugo cikna, sam vrte bi li status i moj koji tamo, vam sami su treba, Garšev, uvam ravi teritorija, vidi se mu, ako mi ta asubi hektare, vidi se mu, sada, super, sada ga ovak poslobili sada na čenetskija, pita bi si jedan dijen, sada na čenetskija, meore teritorija, sada, kakne meo ta čenebuni, kako, kakane a čenebuni, u kakru, kakane, meki, svazek, jara bi se vlapar, Karchana, das, Sachenzivu, Sachenzivuši, Arsegu, Teritorias. Kifamavs, ez, Današka, Bulara, ez. Tad kvenit gupi, Romelis, Oriatas, Kutvenis, Dar, Romelis, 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 Kutvenis, Dar, Romelis,